აზი არის ცურდა. გამენაცი მიდე. ყველა შენ შუბალ ხარ. შენ შუბალ ხარ სამგორო. თორო გარა. საუთები გამოვა. მამუკას მეგობარი დარჩა და დანარჩენ თუ შეიძლება რომ დავტო. ხო რა აქვს რა ერთ ადამიანს. დევის დამირიკა მამა ჩემს მეგობარია დავილაპარაკე. და ჩვენც რა გვაინტერესებს? გადმოგცემთ ეს ადამიანს. არა უბრალოდ ინფორმაციას თქვენგან მიწოდებული და არ იყო მასა და ესე არ შეიძლება. მე რამე ვაწოდე რა ინფორმაცია აქვს? მე დამირიკას ეხო. და სხვათა შორის ისეთმა პირმა დამირა ხარ მოატყუდა ის ისა. და მე უნდა დავილაპარაკები ამ ადამიანს ხოლმე. და ჩვენ რა არის ვართ? ვლადიმერი იყო გაღიზიანებული, დაგიყარა ცალუთები, წავიდა, ასე. მერე მობრუნდა, ბოდიში მოგიხადა და წავიდა. უკან და სამსახურთან მოიხეთ ცალუთები რომ დაგვევრნებია. ცალუთები. გამგებელს რატო მიაწოდეს ეს ინფორმაცია? მაგერიც. და ჩვენ რა, ჩვენ რატო არ გვევლებთ რა მოხდა? არ. ჩვენ ჩვენ ხელმძღვანელობისას არ გვითქვას რა. მაი დარჩა ჩვენში. დამნაშავე იყო და იმიტომ გააჩერე? მოძიარე გეთა და უბრალოდ გითხეთ რატო არ გიკეთიაო და იქცეო და აგრესიულად და რომ მომცა საბუთები ჩაიჯდა მაქარაში და წავიდა და გავყევით საბუთები და საბრუნებს ახლა ფითარზე არ იყო კიდე საქმე უკვე ინდონეზია იყო გაღიზიანებული. Ну გაღიზიანებული გასაუბრება და პირველად გააჩერეთ თქვენ? მე საერთოდ პირველად ხარ. ხო რა ძახშიათ აჩერებს მას პატრულის ეკიპაჟი და ამიტომ ვიკითხე რომ თქვენ ხართ თუ არა თქო. არ ვიცი ახლა მე კიდეს ვუთხარ რომ პირველად თუ არ მეთქი ჯინზე ხომ არ ხართო რომ აჩერებს. არა ამიტომ რომ მე 4 დღის წინ კიდე გავა. პირველად თუ არ მეთქი ახლა. რაფერა იცი ახლა თვეში შეიძლება ერთჯერ მომიწიო შეიძლება სამ თვეში მომიწიო საკავა. რა თქვა ბუჯერ ნამდვილად რა მომიწია. ფასტების და ჩანაწერებიც რომ აჩერებენ და პირველი თქვა რა და ხო და მე მაგიდან გამომდინარე გავყევით სამსახურში რომ საუთები დამებრუნები. არა უკვე თქვენ რომ მოდით ახლა მეც ეკავი ყავი რომ ხო კიდეინახეთ ახლა მაგრამ იქამდე გვაინტერესებს ჩვენ რანაირად იქამდე საბუთები როცა გამგეობის თანამშრომელი ვარ მეც და წავიდა თავისი და არის ეფილი და რაინტერესებს მას რა მასაზეა თვითონ უბრალოდ 13 ისინი თვალსაზრისით უფრო გვაინტერესებს გასაგებია შეხედეთ თავის იმაზე იყო ყოაზე იყო თუ არ იყო ეგენა დროში აინტერესებს გესმით რა დროში შეიძლება და ეს ამნეზია ქონო და რომ დაეკარგა ეს გონება დროში ატო თქვენ რო შეხედეთ ახლა რამე ნორმალურად იყო იყურებდა ადეკვატური საქციელი მერე ფერი ვერ შევატყვე მაგის უბრალოდ იყო გაღიზიანებული მაგარი ხო აჰა ამასაც მნიშვნელობა აქვს ხო და გაღიზიანებული შეიძლება სახლიდან გამოყვიდე გამიგედა ვიღაცა რაღაცა გითხრას და იმას შეიძლება მაგის საერთოდ არ ნიშნავს იმას რომ ამნეზია აქვს ადამიანს არა ამნეზია ზოგადად კი არა შეიძლება სუსტად იყოს მაღალი წნევის ქვეშ და არ შეიძლება კონტაქტი მაგრამ არ ახსოვდეს რა საკეთებს არა ხსოვს ბაბშე რა ფერია პერიოდი და ჩვენ კაიხანი პერიოდი იყო და ცოტიანი არა რამოდე საძე იყო თქვენ ხო არ გახსოვთ ეგას ზუსტად რა დრო იქნებოდა სადღაც 3 საათი უფრო ადრე სამზე მიაქვს მომივიდა 2 საათი და 3 საათამდე შეიძლება პირველი საათიდან 2 საათამდე სავარაუდო დაფიქსირებული ზუსტად არ გაქვთ არა ახლა მაგალითად უფრო დამეწერა დაფიქსირებული მეხდებოდა არა დამეწერა და ეს დაფიქსირებდი რამდენ მაგალითად გვაჭერებს ეგ ადამიანები და ყველა სხვა იმას არა ხო იწერთ ვიდეო თუნდაც ამიტომ იკითხე აი აი თქვენი გაჭერება არ ასწორებს გასკი არაუშავს. აღარ გადამყოფოს და ასე იყო რაღაც იყო რა დანარჩენ კვესტი. ის ძრა არის თავის და. ვიდეო ფირზე არ გაქვთ გადაღებული? ახლა ვიდეო ფირზე ხალბატონო მე იმ დედავებმა გადაღებული არა უნდა როცა არა მე არ გეუბნებით რომ ანახეთ ამ სიტუაციაში. მე მაინტერესებს გაქვთ რა კონკრეტულად ეს შემთხვევა ვიდეოზე გადმოთ თქო ვალდებულება გაქვთ გადაიღოთ. არ გაქვთ? არა